გადაიღალე თავშესულელები და დუბაი ის დუბაი კატეგორიულად უარყოფს, თუმცა ირკვევა, რომ სანქციების შიშმა დედაქალაქის მერი აიძულა ფულის მნიშვნელოვანი ნაწილი ჯერ ევროპული ბანკებიდან წამოეღო, შემდეგ კი დუბაიში მოქმედ ანგარიშებზე განეთავსებინა. წყაროს ინფორმაციით, თანხა კალაძემ სპეციალიზებული კომპანიების მეშვეობით, მათ შორის, როგორც ცნობილია, გასესხების ფორმალური მექანიზმების გამოყენებით კრიპტოვალუტაშიც გადაიტანა. არადა სანამ ფაქტის წინაშე დადგებოდა, გვიმტკიცებდა, რომ სანქციებით ვერავინ შეაშინებდა. Раз гуашантаже там санкциები. საერთოდ არ მაქვს არანაირი პრობლემა თუ დამასანქციებს ჯერ რატომ უნდა დამასანქციონ. როგორც ჩანს სანქციების თავიდან არიდებისათვის კალაძემ ბევრი იბრძოლა. თუმცა ფინანსისტები ამბობენ, რომ ვერც დუბაიში მოქმედ ანგარიშებზე და ვერც კრიპტოვალუტაში თანხის გადატანით მერი მოცემულობას ვერ შეცვლის. თული იქნება სანქციების ახსრულება თუ კლიენტი სარგებლობს დუბაის რომელიღაც ბანკის მომსახურებით, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ იქ სრულად, ასე ვთქვათ, უსაფრთხოდ იგრძნობს თავს პოტენციური სანქციების სამიზნე. ყველა ქვას ამოატრიალებს, რომ იყვნენ ოფაკი და ამერიკის ხაზინა იმისთვის, რომ მიაგნონ სანქციების დამრღვევებს. ეს არის რაღაცა მცდელობა, რომ რაღაც არა იდეალური, იდეალურისგან ძალიან შორს მყოფი დაცვა შექმნას. ექსპერტებს კითხვებს უჩენს კალა კაპიტალიც. მათი აზრით, ყველა მოცემულობა ადასტურებს იმას, რომ ამ ფორმით კალაძე ქონების გადამალვას ცდილობს. მაგალითად, პარიზში ეიფელის კოშკთან ახლოს მდებარე ბინა თბილისის მერის ქონებრივ დეკლარაციაში არ არის, რადგან ის სწორედ კალა კაპიტალის სახელზეა რეგისტრირებული. კალაძე, რომელიც არენდობა ევროპულ ბანკებს, რატომ ენდობა მაგალითად საფრანგეთის ხელისუფლებას და რატომ აქვს პარიზში ბინა, რომელიც სათავშორის ნიშანდობლივია, რომ ზუსტად რუსეთის საარჩევნო მოპირდაპირე მხარეს გააჩნია, რომელიც სპეციალურად როგორც ჩანს დააფუძნა ამ ბინის შესაძენად, იმიტომ რომ მის სახელზე არ ყოფილიყო ბინა და შესაბამისად დეკლარაციაში ასახვის ვალდებულება არ ქონოდა, მისი კაპიტალი მხოლოდ 1000 ევრო იყო, ხოლო ბინაში გადახდილია 3.590.000 ევრო. არის ნერვიულად, ჩემზე კაცო, მეავრთელო თქვენ ვინერ თუ არ ნერვიულობს, მაშინ რატომ გადაიტანა ფულის მნიშვნელოვანი ნაწილი ევროპული ბანკებიდან დუბაიში მოქმედ საბანკო ანგარიშებზე? ეს არის კითხვა, რომელიც ქართული ოცნების დეპუტატებს დაუსვით. ცალსახა და პირდაპირი პასუხის ნაცვლად კი მათგან ნაცნობი სიტყვები მოვისმინეთ. მე რო ანგარიში მქონდეს მაგალითად შვეიცარიულ ბანკში, მე აუცილებლად გადავიტანდი რომელიმე სხვა ქვეყანაში, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვიხილეთ 2 წელიწადნახევრის წინ ბატონი ბიძინა ივანიშვილის შემთხვევაში რა გააკეთა ერთ-ერთმა ავტორიტეტულმა შვეიცარიულმა ბანკმა, რომელმაც ფაქტობრივად თაღლითური გზით გაუხინა მას $2 მილიარდი. ამავე სამბობდა გასულ კვირას თავად კახა კალაძეც. როგორც ჩანს, ივანიშვილის პარტია ჩვეულწილს მიმართავს და საერთო მესიჯ ბოქსებს ავრცელებს. რატომ უნდა შევინახო? ჯერ ნახეთ ბიძინა ივანიშვილი და როგორი დამოკიდებულება აქვს და რა უქნეს, ხო, ადამიანს, ხო? გაძარცვეს. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით გაძარცვეს და რატომ უნდა ვენდო? დუბაის გავლით სანქციებისათვის გვერდისავლის მცდელობამ ოპოზიციას კახა კალაძის წარსული და პროგრეს ბანკი გაახსენა. ხელისუფლების ოპონენტები გვიყვებიან, რომ სწორედ ეს ბანკი იყო შავი ფულის გათეთრების ხვრელი. ახლა კი შედარებით საუკეთესო ვერსიად მერს დუბაიში მოქმედი ანგარიშები მიაჩნია. შავი ფულის გატანა ყოველთვის ხდებოდა კახა კალაძის პროგრეს ბანკიდან და შავი ფულის გათეთრების ხვრელი იყო, იმიტომ ბანკს არც ფილიალი ჰქონდა, პლასტიკური ბარათებიც კი არ ჰქონდა დაბეჭდილი და ვინმე რუსი გავრილოვის მეშვეობით აკეთებდა, რომელიც ჩამოიყვანა იძინა ივანიშვილმა და ეს გავრილოვი ფლობდა ამ ბანკის 78%, ივანიშვილი 20%, მანამდე კალაძე იყო ამ ბანკის ფლობელი და გარდა იმისა, რომ ეს იტალიიდან გამოტანილი ფულის საფრთხეს გაქრა, აბსოლუტურად ლოგიკურია, რომ დღეს ერთადერთი მეტნაკლებად უსაფრთხო თავშესაფარი არის დუბაი. კახა კალაძე დეკლარაციებში წლების განმავლობაში უთითებდა, რომ მილიონობით დოლარსა და ევროს იტალიურ ინტეზა სან-პაულოსსა და შვეიცარიულ ჯულიოს ბიერში ინახავდა. თუმცა მისი დეკლარაციიდან 2023 წელს ჯერ შვეიცარიული ბანკი გაქრა, შემდეგ კი 2024 წელს ინტეზა სან-პაულო. უახლესი ცნობებით, მერისათვის ევროპულ ბანკებზე სანდო გაერთიანებულ ემირატებში, კერძოდ კი დუბაიში მოქმედი საბანკო ანგარიშები აღმოჩნდა. დროების ინფორმაციით, კალაძე ხელისუფლების ერთადერთი წარმომადგენელი არ არის, რომელიც დასავლური სანქციებისათვის გვერდისავლას დუბაის გავლით ცდილობს.